ო ნიკოლიკოს ვულოცავ ახალ წელს შორეული ლაპლანდიიდან. მე ძალიან ხშირად ვფიქრობ შენზე. შენი ბედნიერება მახარებს, წარმატებებით კი ვამაყობ. ვიცი, რომ ძალიან ჭკვიანი და კეთილი ბავშვი ხარ. ვხედავ, რომ გასულ წელს ბევრი ახალი რამ ისწავლე. ნახე, როგორ გაიარე შობის ზეიმზე ანთებული სანთლით სპირალში. რა მაგრად გამოგივიდა? ელფები მიყვებოდნენ ნიკოლიკო ლამპრობაზე, თავის ოჯახთან ერთად წავიდა და სტაფილოსფერი ლამპარი ძალიან ფრთხილად მიქონდაო. ნიკოლიკო, საიდუმლოს გეტყვი. მე რომ პატარა ვიყავი, მეც გავიარე ძალიან ბნელ ტყეში, სიმციმა ლამპრით და იმის მერე ძალიან მამაცი გავხდი. ისეთი მამაცი, რომ მამაჩემმა მითხრა, მგონი შენ რომ გაიზრდები, თოვლის ბაბუა გახდებიო. სიბნელეში მარხილით ცას გადაჭრი და ბავშვებს გაახარებოდა. სწორედ ასე მოხდა. ნიკოლიკო, ელფებმა მითხრეს, რომ ცოტა სულუტობდი კიდეც, მაგრამ არა უშავს. სულ ცოტა თოვლის ბაბუასაც კი შეუძლია იცუღლუტოს. მე ზოგჯერ ჩემს ირმებს და ელფებს ვეგუნდავები ხოლმე, ციგითაც ვსრიალებთ თოვლში. მართლა. ძალიან ბევრი ვიცინე სკიბიდი მულტფილმის ამბავი რომ გავიგე. ჩემი ირმები სკიბიდის დანახვაზე შეშინებული დარბოდნენ. მჯერა რომ მომავალ წელს, როდესაც 4 წლის გახდები, სკიბიდის ყურება მოგწინდება და კეთილ პერსონაჟებს აირჩევ. ძალიან გამახარა შენგან წერილის მიღებამ. ვინაიდან წელს ასეთი კარგი ბიჭი იყავი, მჯერა რომ მომავალ წელს კიდევ უფრო კარგად მოიქცევი. გიგზავნი საჩუქრებს, აბა კართან მიდი და შეამოწმე. მიდი კართან, მიდი.